შეხვედრა თბილისის რაიონების გამგებლებთან ხდება თუ არა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება პოლიტიკური მიზნებისთვის. ჩვეულებაში ვარ და ეს რესტორანში მოვიდი. დაბადების დღე მაქვს, დაბადების დღე და მომიცა. ვისი დაბადების დღე და აი ამ კაცის იუბილეა. დაბადების დღე მაქვს და მოსული ვარ. თქვენს დაბადების დღე. ჩვენ მოხარული ვიქნებოდით თუ მიხეილი დაბრუნდებოდა საქართველოში. ეს ნამდვილად უთხარი თქვენს დეპუტატებს და ეს მართალია. მოხდება თუ არა მიხეილ სააკაშვილის უკრაინიდან საქართველოში ექსტრადირება. ქართული ოცნება სააკაშვილის წინააღმდეგ მიმართულ გეგმას ახმოვანებს. არსებობს არაერთი ბრალდება, ბუნებრივია მის მიმართ განწყობაც არის შესაბამისი. ეს არიან ის წარმომადგენლები, რომლებმაც მხარი არ დაუჭირეს ზუსტად გუშინ კორუფციაში მხილებული რამოდენიმე დეპუტატისთვის იმუნიტეტის მოხსნას. ეთერშია კურიერი 9 საათზე. პაატე იაკობაშვილთან და დიანა ჯოჯუასთან ერთად. სამშვიდობისა ჩაშლილი შეხვედრა დედაქალაქის გამგეობების თანამშრომლებთან რუსთავიორის ინფორმაციით დღეს თბილისის ერთ-ერთ რესტორანში ქართული ოცნების მერობის კანდიდატი კახა კალაძე ადგილობრივი თვითმმართველობების წარმომადგენლებს უნდა შეხვედროდა. კალაძე შეხვედრაზე არ მივიდა. სავარაუდოდ მმართველ პარტიაში გაარკვეს, რომ კურიერი ამ შეხვედრის შესახებ ინფორმირებული იყო. მმართველი პარტიის მერობის კანდიდატის შეხვედრა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებად ჩაითვლებოდა და როგორც ჩანს, ყოფილმა ვიცე-პრემიერმა სკანდალს თავი აარიდა, მაგრამ ღონისძიება რესტორან ბარაკონში არ გაუქმებულა. დარბაზი მთლიანად დახურული იყო და გამგეობების თანამშრომლებმა ადგილზე შეკრება რამდენიმე საათით ადრე დაიწყეს. მათი დიდი ნაწილი და თბილისის ერთ-ერთი რაიონის გამგებელი ჯერ კიდევ დარბაზში იმყოფებიან. ჩვენი ჟურნალისტი ეკო მაღრაძე ჩაგვერთვება ახლა რესტორნიდან. ეკო, თუ განმარტეს ღონისძიებაზე მისულებმა, ვინ არიან ისინი და რა მიზნით შეიკრიბნენ ბარაკონში? რუსთავიორის ინფორმაციას იმის შესახებ, რომ დღეს რესტორან ბარაკონში იგეგმებოდა კახი კალაძის შეხვედრა გამგეობის თანამშრომლებთან, კიდევ უფრო ამყარებს იმ ადამიანების ინტერვიუები, რომლებიც დღეს რესტორანში მოვიდნენ. არც ერთ მათგანს, რომელსაც ჩვენ ვესაუბრეთ, არ გაუსაჯაროვებია ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რომელი სამსახურის წარმომადგენლები იყვნენ. 10-მდე ადამიანმა დაახლოებით განაცხადა, რომ დღეს იყო მისი დაბადების დღე და სწორედ ამიტომ შეიკრიბნენ რესტორანში. ცალკეული მათგანი გამოირჩეოდა რუსთავიორის გადამღები ჯგუფების მიმართ საკმაოდ აგრესიულობით, ისინი სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდნენ განსაკუთრებით კურიერის ოპერატორებს. რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრას, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, კურიერისთვის დილიდან გახდა ცნობილი, რომ რესტორან ბარაკონში კახი კალაძე გეგმავდა გამგეობების თანამშრომლებთან შეხვედრას. ჩვენ დილიდან შევეცადეთ ამ ინფორმაციის გადამოწმებას. ჩვენი თანამშრომელი ცხადია კამერის გარეშე ადმინისტრაციის წარმომადგენლებს გაესაუბრა და რესტორანში დაუდასტურეს, რომ ასეთი შეხვედრა ნამდვილად იგეგმებოდა. მთავარ დარბაზში რესტორნის ყველაზე დიდი მაგი და ქართული ოცნების ფერებში იყო დილიდან გადაწყვეტილი. ახლა რესტორანში ერთადერთი მაღალჩინოსანი, რომელიც იმყოფება, არის საბურთალოს რაიონის გამგებელი ბექამი ქაუტაძე. რაც შეეხება კახი კალაძეს, ჩვენი ინფორმაციით მან ამ შეხვედრაზე მოსვლა მას შემდეგ გადაიფიქრა, რაც ცნობილი გახდა, რომ ამ შეხვედრის შესახებ ინფორმაციას ფლობდა კურიერი. რა შეკრებაზე იყო? არანაირს. გამგეობის თანამშრომლებს გევართ? გაწერია სადმე? რამე განსაკუთრებული ნიშანი აქვს გამგეობის თანამშრომლებს? აბა რა ვიცი, რატო გვეკითხებით პირდაპირ შეკითხვაზე გადახვედი გამგეობის თანამშრომლებს? ხო და გეკითხებით. არა. სად მუშაობთ? არსად. რა შეკრებაზე იყო? რა თქვენი საქმეა? მეგობრის დაბადების დღე. რომელი მეგობრის შეიძლება? წამოდი გაჩვენი. ახალგაზრდა მოგეხარ, არა თქვენი არა. აი ის უნდა. აი რა შენი საქმეა, მე რატო ვარ? გადაიღე შენი დედა. ეს მოაჭარ ახლა ეს ბიჭო აკიდან გაიგე. ხელი გარშემო. რა ღონისძიებაზე ბრძანეთ? დაბადების დღე მაქვს და მოსული ვარ. თქვენს დაბადების დღე გააქვს? სო არა, მე ნამდვილად. თქვენ დაბადების დღეებში. რამდენი ადამიანია მოწვეული თქვენ დაბადების დღეზე? რამდენი მეგობარი ხავს? დაბადების დღე გვაქვს და მივდივარ. ვისი დაბადების დღე და აი ამ კაცის იუბილეა. დაბადების დღე მაქვს, დაბადების დღე და მომიცა. ჩვეულებაში ვარ და ეს რესტორანში მოვიდი და გაინტერესებთ? როდის დაინტერესდით რუსთავის? რა ღონისძიება არის? საბურთალოზე, როდესაც იხსნება სკვერები, როცა გავაკეთეთ საპილოტო პროექტები, მაშინ მოსულიყავით ძალიან კარგი იქნება. არ მოდიხართ ხოლმე.
მოგეხსენებთ, რომ კურიერი დღეს დილიდან ფლობდა ინფორმაციას იმის თაობაზე, რომ რესტორან ბარაკონში სავარაუდოდ იგეგმებოდა ქართული ოცნების მერობის კანდიდატის კახი კალაძის შეხვედრა გამგეობის თანამშრომლებთან. კურიერის გადამღები ჯგუფი აქ ადგილზე რამდენიმე საათით ადრე მოვიდა. ასევე ჩვენი ინფორმაციით კახი კალაძემ აქ მოსვლა სავარაუდოდ სწორედ ჩვენი ინფორმირებულობის გამო გადაიფიქრა, რადგან შესაძლებელია, რომ ეს ფაქტი შეფასებული ყოფილიყო როგორც ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, ასევე სავარაუდოდ წინასაარჩევნოდ ამომრჩევლის მოსყიდვა. ყოველ შემთხვევაში ჩვენ გვახსოვს პრაქტიკაში ასეთი ფაქტები, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან მსგავს შემთხვევებს ასეთი კვალიფიკაციები მიეცა. დიდი მადლობა, ეკო მაღრაძე გვერდებოდა დიდი დაბადების დღიდან. მოსკოვიდან თბილისში დაბრუნებული პატრიოტთა ალიანსის წევრები ქართულ ოცნებასთან მოლაპარაკებების დაწყებას აანონსებენ. საპარლამენტო ოპოზიციის წევრები რუსეთის სათათბიროში გაცემული პირობების რეალიზებას გეგმავენ. მოსკოვის მიერ ქვეყნის ტერიტორიის 20%-ის ოკუპაციის ფონზე პირველი გეგმებში ოკუპაციის კანონის შეცვლა და რუსეთ-ქართული დეპუტატთა ჯგუფისთვის ოფიციალური სტატუსის მინიჭება. პატრიოტთა ალიანსი მზად არის კრემლის კიდევ ერთი მოთხოვნა შეასრულოს და დაიწყოს მოლაპარაკებები ნატოს, საქართველოს-რუსეთის სამმხრივი დიალოგის მექანიზმის შექმნაზე. ნინო სამყურაშვილი ესაუბრა მოსკოვიდან დაბრუნებულ დეპუტატებს და ესახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. ნინო, როდის იგეგმება კონსულტაციების დაწყება და რით პასუხობს უმრავლესობა პატრიოტთა ალიანსის გეგმას? დიახ, პატრიოტთა ალიანსი აპირებს, რომ მომავალი კვირიდან დაიწყოს კონსულტაციები მმართველ პარტიასთან, თუმცა იქამდე ისინი ანონსებენ, რომ ორშაბათს გაიმართება საგანგებო პრესკონფერენცია და სწორედ დეტალებზე რუსეთის სათათბიროში გამართულ მოლაპარაკებთან დაკავშირებით იქ ისაუბრებენ. პატრიოტთა ალიანსის წევრების თქმით, ახლა არის მთავარი, რომ ის ჯგუფი, რომელიც შეიქმნა რუსეთის სათათბიროში, არაფორმალურად მას საქართველოს პარლამენტიდან მიენიჭოს ლეგიტიმურობის სტატუსი და მას გაუხდეს ოფიციალური სტატუსი. სწორედ ამიტომ ისინი ინტენსიურად გეგმავენ მოლაპარაკებებს მმართველი გუნდის წევრებთან. მმართველი გუნდის წევრები მათ მხოლოდ ტელეეკრანებიდან პასუხობენ, უმრავლესობა ასეთი ჯგუფისათვის ლეგიტიმურობის სტატუსის მინიჭებისთვის წინააღმდეგია. სამი დღის შემდეგ მოსკოვიდან პატრიოტთა ალიანსის სამკაციანი ჯგუფის სამი მთავარი მოთხოვნით ჩამოვიდა. ადამ არშანიამ საპარლამენტო ტრიბუნიდან ოკუპაციის კანონის გადახედვაზე ბრძოლის დაწყება პირდაპირ აეროპორტშივე დაანონსა. ამ ჯგუფებმა ლეგიტიმაცია უნდა მიიღონ საქართველოს პარლამენტიდან. ჩვენ სამუშაო გვაქვს ჩვენვე კოლეგებთან და ჩვენივე პარლამენტთან. მაგრამ ამ საკითხთან უშუალოდ არის დაკავშირებული ეს კანონი ოკუპირებულ ტერიტორიების თაობაზე. იცით ჩვენ რომ ჩვენმა პოლიტიკურმა ძალამ არაერთხელ განაცხადა, რომ ეს კანონი ითხოვს ჰუმანიზაციას. მე ვთქვი ლიბერალიზაცია უნდა მოხდეს. ესე იგი რუსთავი ორისთვის განსაკუთრებული განცხადებები უნდა გავაკეთოთ. რას გულისხმობს ოკუპაციის შესახებ კანონის გადახედვა და ვიშევა საპარლამენტაშორისო სამუშაო ჯგუფებში? ამ კითხვებზე პასუხის გაცემა ადამ არშანიამ არ ისურვა. დეპუტატმა განმარტა, რომ ოკუპაციის კანონის გადახედვა საჭიროა იმისთვის, რომ საქართველოში რუსი დეპუტატები უპრობლემოდ ჩამოვიდნენ და ბარიერების საოკუპაციო რეჟიმების წარმომადგენლებსაც მოეხსნათ. პატრიოტთა ალიანსი ქართულ ოცნებასთან მოლაპარაკებებს კიდევ ორ საკითხზე აპირებს. საოკუპაციო რეჟიმებთან პირდაპირ დიალოგის დაწყება და ნატო-რუსეთის საქართველოს მოლაპარაკებების ახალი ფორმატის შექმნა. რა დასამალია, რომ საქართველო თანამშრომლობს ნატოსთან, ჩვენი ბიჭები იღუპებიან სხვადასხვა ხელწერტილებში მსოფლიოს მასშტაბით და მოხდა უპრეცედენტო რამ, ჩვენ შევთავაზეთ რუსულ მხარეს, რომ ამ საკითხებზე სერიოზულად ვიმსჯელოთ და შევქმნათ ფორმატი საქართველო, ნატო, რუსეთი. პატრიოტებს ოცნება ჯერ არ შეხვედრია, თუმცა უარს მათ წინადადებებზე ტელეეთერიდან ეუბნება. ერთადერთი, რასაც მმართველი პარტია შეიძლება ირმა ინაშვილის გუნდს დაეთანხმობს, ოკუპაციის კანონის გადახედვა. კითხვა, რომ უნდა იყოს თუ არა ოკუპაციის შესახებ კანონი, ეს კითხვა არ ისმის. შეთავაზების შემთხვევაში თუ დაათანხმდებით ამ თემაზე მოლაპარაკების რომ გაუქმდეს, არა, ცვლილებები რომ შევიდეს ოკუპაციის კანონში. მხოლოდ ისეთი ცვლილება შეიძლება ოდესმე დადგეს დღის წესრიგში, რომელიც ჩვენი ქვეყნის ინტერესებში იქნება მხოლოდ.
პატრიოტების ვიზიტს მოსკოვში ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგო ნაბიჯად აფასებს ოპოზიციის დანარჩენი ნაწილი. ევროპულ საქართველოსა და ნაციონალურ მოძრაობაში ფიქრობენ, რომ რუსეთთან მოლაპარაკება მხოლოდ საერთაშორისო პარტნიორების მონაწილეობით უნდა წარიმართოს. რასაც აკეთებს ახლა პატრიოტთა ალიანსი, ეს არის ქართული ოცნების პროგრამა, რაც განაცხადა თავის დროზე ივანიშვილმა და ახლა მათი ხელით ცდილობს ეს პოლიტიკა გაატაროს, რადგანაც მისი საჯაროდ გამოცხადებული მიზანი იყო, რომ გაეაქტიურებია ინაშვილი და ბურჯანაძის პარტიები. ჩვენ თანმიმდევრულად უნდა გამოვიყენოთ ჟენევის ფორმატი, რომელიც გულისხმობს საქართველოსთან ერთად, საქართველოს მხარდამხარ ამერიკის შეერთებული შტატების, ევროკავშირის, ეუთოს და გაეროს წარმოდგენას, რომ რუსეთის წინაშე საქართველოს არ დარჩეს მარტო. პატრიოტთა ალიანსის მასპინძელი რუსეთის სათათბიროში დსთ-ს ქვეყნების საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე კომუნისტი დეპუტატი ლეონიდ კალაშნიკოვი იყო. კალაშნიკოვი პატრიოტებისგან კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას, მათ შორის ოკუპაციის შესახებ კანონის გაუქმებას ელოდება. სათათბიროს დეპუტატი ამის შესახებ კურიერს ინტერვიუშიც ესაუბრა. ძვირადღირებული საჩუქარი, რომელიც აჭარის უმაღლესი საბჭოს უმრავლესობის დეპუტატმა პოლიტიკური ოპონენტისგან მიიღო, ხმაურიანი ბრალდებების მიზეზი გახდა. ოპოზიციის შეფასებით პატრიოტთა ალიანსის წევრის ეს ნაბიჯი პოლიტიკური ილუსტრაცია იყო. რამდენიმე ათეულათასად შეფასებული ავტომობილები ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა და ტურიზმის სააგენტომ საჩუქრად ალიანსის დეპუტატისა და ომეგა მოტორსის დამფუძნებლისგან მიიღეს. იმის გამო, რომ ზაზა ოქუაშვილს კანონი არ დაერღვია, ავტომობილები უმაღლეს საბჭოს კონკრეტული ადრესატისთვის გადაეცა. აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი ნაჩუქარი მანქანით უკვე სარგებლობს. თოთნიანანიძემ ძვირადღირებული ავტომობილი პოლიტიკური ოპონენტის აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატ ზაზა ოქუაშვილისგან მიიღო, რომელიც პატრიოტთა ალიანსის წევრია. ქართული ოცნების დეპუტატი ამბობს, რომ პოლიტიკურმა ოპონენტმა მანქანა იმ სამსახურეობრივი ავტომობილის სანაცვლოდ გადასცა, რომელიც 11 მარტის ბათუმის ცნობილი მოვლენების დროს დაუწვეს. ჩვენი სამსახურეობრივი ავტომობილი 11 მარტის მოვლენების დროს სრულად განადგურდა, დაიწვა და სწორედ ამ მოტივით მან გამოხატა კეთილინება უმაღლეს საბჭოს მიმართ. შეიძლება აჭარის უმაღლეს საბჭოში პატრიოტთა ალიანსის ერთადერთი წარმომადგენელი საქართველოში უმსხვილესი ავტოიმპორტიორიც არის. მან თავის ოპონენტს მანქანა ბათუმში მისივე კომპანიის ახალი საფირმო მაღაზიის გახსნის ოფიციალურ ცერემონიალზე გადასცა. თუმცა ანანიძე ერთადერთი არ ყოფილა, ვისაც ოპოზიციისგან ძვირადღირებული მანქანა ერგო. ამავე საღამოს საჩუქრად მინი კუპერი აჭარის ტურიზმის სააგენტომაც მიიღო. აჭარის უმაღლეს საბჭოში ორი ოპოზიციური ფრაქციის ლიდერი ამბობს, რომ ძვირადღირებული საჩუქრებით პატრიოტთა ალიანსის ილუსტრაცია მოხდა და ამ პარტიის ხელისუფლებასთან მჭიდრო კავშირები გამოჩნდა. საზოგადოების ნაწილი დაზარალდა ინფრასტრუქტურა ქალაქის და ასევე სხვა მანქანებიც დაიწვა იმ დღეს. შესაბამისად ვფიქრობ, რომ ასე დროს ესეთი ნაბიჯი ერთადერთი დასკვნის საფუძველს გვაძლევს, რომ ეს არის ხელისუფლებასთან პარტნიორული ჩახუტებული ურთიერთობა და არა მართლა რეალური ოპოზიციური პარტია ან ჯგუფი, რომელიც პოლიტიკურ ბრძოლას აგრძელებს ხელისუფლების წინააღმდეგ. მე არ მახსენდება, როცა განსხვავებული, რადიკალურად განსხვავებული პოზიცია გამოეხატოთ მათ იმ საკითხებზე, რასაც იხილავს უმაღლეს საბჭო, როგორც ჩანს, ისინი კარგად თანამშრომლობენ და აი ეს საჩუქარიც ზუსტად ამას გულისხმობდა. ცოტნი ანანიძე ოპოზიციის მიერ მისთვის ნაჩუქარ ავტომობილს კეთილინების ჟესტს უწოდებს და ამბობს, რომ ოპონენტების ბრალდებები უსაფუძვლოა. ხელისუფლება ვერანაირ ბიზნესს, ვერანაირ ლობირებას ვერ გაუწევს. ბიზნესს იცავს კანონი პირველ რიგში და კიდევ ერთხელ ვამბობ, ვინც იცნობს ოქუაშვილის ბექგრაუნდს, მისთვის იოლად არის გასაგები, რომ ამ ადამიანის იზოლებაც საკმაოდ რთულია ამ მსგავსი რაღაცისთვის და ზოგადად ეს მეთოდოლოგია ვიღაცის გულისმეგვების არასდროს არ ქონია მას. პატრიოტთა ალიანსის დეპუტატმა მართველი პარტიის ადგილობრივ ლიდერს ავტომობილის შემდეგი სქემით აჩუქა. მანქანა ჯერ სახელმწიფოს გადასცა, თუმცა თავიდანვე ცნობილი იყო, რომ BMW-ს მარკის უახლესი მოდელით ცოტნი ანანიძეს უნდა ესარგებლა და პრეზენტაციის დროსაც მანქანის გასაღები უშუალოდ ქართული ოცნების დეპუტატმა ჩაიბარა. აჭარის ამავე ოცნებს რო გადასცა ძვირადღირებული BMW და აღარ გასუქოთ არაფერს. პატრიოტთა ალიანსის წევრებმა პოლიტიკურ ბრალდებებზე პასუხისგაცემა არ იცურვეს. მათ შორის არც ზაზა ოქუაშვილის მეუღლემ, საქართველოს პარლამენტის დეპუტატმა ნატო ჩხეიძემ. უშუალოდ ბრალდებების ადრესატი კი კურიერთან სატელეფონო ინტერვიუში განმარტავს, რომ მისი მიზანი მხოლოდ საჯარო დაწესებულებების ეფექტურ მუშაობაში ხელის შეწყობა იყო. ეს მოხდა იმიტომ, რომ არსებობს რაღაცა ქვეყანაზე, რომელიც დგას პოლიტიკაზე მაღლა. რა მხარდაჭერა, ვინც ზრუნავს რესპუბლიკისთვის. აქ არ იყო აბსოლუტურად პოლიტიკა.
აჭარის საბჭოს ოპოზიციონერი დეპუტატები ვარაუდობენ, რომ საბჭოს ბალანსზე არსებული ძვირადღირებული საჩუქარი კონკრეტულმა დეპუტატმა კანონის გვერდის ავლით მიიღო. ის ჯერ სახელმწიფოს გადასცეს და შემდეგ სახელმწიფომ დროებით სარგებლობაში დეპუტატს, ვინაიდან კანონი ზღუდავს უშუალოდ საჯარო მოხელისათვის ძვირადღირებული საჩუქრის პირდაპირ გადაცემას. აჭარის წარმომადგენლობითი ორგანოს წევრი არის ასეთი თანამდებობის პირი და მას ეკრძალება ისეთი საჩუქრის მიღება, რომელიც აღემატება მისი ყოველწლიური სარგოს 15% და ერთჯერადად მისი სარგოს 5%. ჯამში ოპოზიციონერი პარტიის დეპუტატის მიერ ოპონენტებისათვის გადაცემული ავტომობილების ღირებულება 10,000 ლარია. საქართველოს ხელისუფლების სამივე უმაღლესი წარმომადგენელი დღეს ერთდროულად საუბრობდა რუსული ოკუპაციის შესახებ. ღია ტრიბუნიდან პრეზიდენტმა მთავრობის და პარლამენტის მეთაურებმა საერთაშორისო საზოგადოებას კიდევ ერთხელ შეახსენეს ოკუპირებულ რეგიონებში შექმნილი ვითარება და მცოცავი ოკუპაცია. თუმცა დახურული შეხვედრების შემდეგ ქართული ოცნების წევრებმა თავადვე განაცხადეს, რომ ოკუპაციის თემაზე ამ დიალოგის დროს აღარ უსაუბრიათ. ბათუმში მიმდინარე კონფერენციაზე საქართველოს ევროპული გზა პოლიტიკური ოპონენტების მხრიდან დღეს ხელისუფლება თავად გახდა მწვავე კრიტიკის ადრესატი. ანა წერეთელი იმყოფება ბათუმში და მასთან განვაგრძობთ ახლა საუბარს. ანა, ვის მიმართ ეს საქართველოს უმაღლესმა პირებმა და რა ფაქტებზე მოითხოვეს რეაგირება? საქართველოს ევროპული გზა ამ საერთაშორისო კონფერენციის დღის წესრიგზე შეიძლება ითქვას, რომ მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა იმ ხმაურიანმა განცხადებებმა, რაც საქართველოს ხელისუფლების უმაღლესმა წარმომადგენლებმა დღეს ბათუმში გააკეთეს. შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს პრეზიდენტმა, პრემიერ-მინისტრმა, პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს ითხოვეს დახმარება საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან და ასევე სათანადო რეაგირება იმ უკანონო ფაქტებთან დაკავშირებით, რასაც რუსეთის ფედერაცია საქართველოს ტერიტორიაზე ახორციელებს. საქართველოს პრეზიდენტმა დღეს პირდაპირ თქვა, რომ ის ითხოვს სათანადო რეაგირებას საქართველოში ოკუპირებულ თითოეულ მეტრზე, რითიც მან ბუნებრივია პირდაპირ გააკეთა მინიშნება იმ მცოცავი ოკუპაციის ბოლო უკანონო ფაქტებთან დაკავშირებით, რომლის შესახებაც ჩვენი მაყურებელი კარგად არის ინფორმირებული. ბათუმში შეკრებილი საერთაშორისო საზოგადოება, რომელთა შორის არიან ევროპარლამენტარები, ევროკომისიის წარმომადგენლები, საერთაშორისო ექსპერტები, დღეს თანხმდებოდნენ იმაზე, რომ რუსეთის ფედერაციის უკანონო ქმედებების გამო რუსეთის ფედერაცია მხოლოდ დეკლარაციებს და საერთაშორისო ასპარეზზე გაკეთებულ განცხადებებს არ იმსახურებს და ის იზოლაციაში უნდა მოექცეს და ასევე მის მიმართ სანქციები გატარდეს. რუსული ოკუპაციის შესახებ კაცრი განცხადებები ევროპარლამენტარებმა ბათუმში პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ გააკეთეს. ანა გომეში და რებეკა ჰამსი დღეს ღიად საუბრობდნენ, რომ ევროპამ რუსული საფრთხე და მოსკოვის აგრესიული პოლიტიკა უფრო რეალურად უკრაინის ოკუპაციის შემდეგ შეაფასა. რაც შეეხება ოკუპაციას, გაყინული კონფლიქტების პრობლემა ჩვენთვის ევროპარლამენტში უფრო ცხადი გახდა 2014 წელს. მას შემდეგ რაც ვხედავთ მიმდინარე ომს უკრაინაში და ყირიმის ოკუპაციას, ნათელი გახდა, რომ გრძელდება რუსეთის სტრატეგია რეგიონში დესტაბილიზაციის გამოწვევის. ჩემი აზრით, აუცილებელია, რომ ევროკავშირმა მოძებნოს საერთო პასუხი ჩვენი პარტნიორი ქვეყნების სუვერენიტეტის დასაცავად. ეს არ ნიშნავს, რომ ვფიქრობ სამხედრო გზით გადაჭრაზე, მაგრამ ჩემი აზრით, ევროკავშირმა მეტად უნდა გამოიყენოს თავისი ეკონომიკური ძალაუფლება. ჩვენად ძალიან ბევრი ევროპარლამენტარი ვართ, გვინდა სოლიდარობა გამოხატოთ ქართველი ხალხის მიმართ. ჩვენ არ ვცნობთ უკანონო ოკუპაციას, რომელსაც მამაცურად ეწინააღმდეგება ქართველი ხალხი. ეს ოკუპაცია არასოდეს იქნება აღიარებული. ევროპელ სტუმრებთან რუსული ოკუპაციის შესახებ უმრავლესობის წევრებს პირისპირ არ უსაუბრიათ. იმის მიუხედავად, რომ ბოლო ერთი კვირაა საოკუპაციო ზოლი საქართველოსკენ რუსმა სამხედროებმა 700 მეტრით გადმოწიეს, უმრავლესობის წევრებმა ამ თემის კიდევ ერთხელ წამოწევა საჭიროდ აღარ ჩათვალეს. პირველ რიგში აყენებენ სწორედ საკონსტიტუციო რეფორმის საკითხს, ამიტომ ამაზე ვისაუბრეთ და ვისაუბრეთ ზოგადად საქართველოს პარლამენტს და ევროპარლამენტს შორის თანამშრომლობის სხვადასხვა ფორმატებზე, იმ ურთიერთობებზე, რომელიც ჩვენ შორის არსებობს და სხვა ორმხრივი ურთიერთობის მნიშვნელოვან საკითხებზე. ოკუპაციის თემაზე არ ყოფილა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამაზე არ ყოფილა საუბარი. ასეთი პასიურობის გამო ხელისუფლება დღეს ოპოზიციამ კიდევ ერთხელ გააკრიტიკა. პოლიტიკური პარტიები მმართველ გუნდს ბათუმის ფორუმზეც საყვედურობდნენ, რომ საქართველოს თემა საერთაშორისო მოლაპარაკებებიდან გაქრა. რისი მაგალითით სერგეი ლავროვისა და ფედერიკა მოგერინის ბოლო შეხვედრა იყო. ოპოზიცია ხელისუფლებას თხოვს, რომ რუსეთის მხილებისთვის ყველა ფორუმი და ბერკეტი გამოიყენოს. გადასაოცარია ის, რომ ჩვენი ევროპელი კოლეგები ბევრად უფრო მწვავედ საუბრობენ ამ საკითხზე, ვიდრე ზოგიერთი საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენელი. აქაც კი ამ კონფერენციის ფარგლებში ჩვენ ვხედავთ, რომ საქართველოს ხელისუფლება ძალიან ხშირად ერიდება
მიმდინარე ანექსიის და ოკუპაციის თემაზე ისეთ საუბარს, რომელიც მართლაც შეიძლება შედეგის მომტანი იყოს. ყველამ კარგად ვიცით, რომ საქართველოს ტერიტორიები არის ოკუპირებული, უფრო მეტიც ეს ოკუპაცია არ არის სტატიკური, გრძელდება ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული საზღვრის გადმოწევა, გრძელდება პროვოკაციები რუსეთის მხრიდან და ამაზე სამწუხაროდ ადეკვატური რეაგირება ყოველთვის არ არის ხოლმე საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. ასეთი ტიპის ღონისძიებები არის კარგი საშუალება იმისთვის, რომ ეს პრობლემატიკა იქნას მიტანილი საერთაშორისო საზოგადოებისადმი. სოციალური ოკუპაცია საქართველოს პრეზიდენტმა დღეს ბათუმის ყოველწლიურ კონფერენციაზე გააპროტესტა. საერთაშორისო ფორუმი საქართველოს ევროპული გზა არა მხოლოდ ევროინტეგრაციაზე საუბარს, რუსეთის აგრესიული პოლიტიკის კრიტიკასაც დაეთმო. კედლები, რომელიც აგებული არის უსამართლობის და სხვისი ჩაგვრის საფუძველზე, ისე დაინგრევა, როგორც დაინგრა ეს კედლები ევროპაში. მაგრამ ამავე დროს ჩვენს მეგობრებს მოუწოდებთ ვიყოთ უაღრესად პრინციპული, როდესაც საქმე ეხება საქართველოს ინტერესების, საქართველოს ტერიტორიული თლიანობის ხელყოფას. რუსეთი ყოველდღიურად აგრძელებს ოკუპაციისა და ფაქტობრივი ანექსიის პოლიტიკას. პერმანენტულ ხასიათს ატარებს საოკუპაციო ხაზის გამაგრება მავთულთვართებით, ხელოვნური ბარიერებით თუ ეგრეთ წოდებული საზღვრის აღმნიშვნელი ნიშნებით. უმნიშვნელოვანესია, რომ ჩვენი ერთობლივი ძალისხმევა კიდევ უფრო ეფექტიანი, ხოლო სამშვიდობო პროცესი თანმიმდევრული და შედეგზე ორიენტირებული იყოს. მოსკოვის ბოლო პერიოდის აგრესიას დღეს ნატოს გენერალური მდივანიც გამოეხმაურა. ალიანსის პოზიცია უცვლელია. ნატო გმობს იმ აგრესიას, რომელიც საქართველოსა და უკრაინაში დღესაც გრძელდება. შეშფოთებული ვართ, რადგან ხედავთ, რომ რამდენჯერმე გადმოწიეს ეგრეთ წოდებული საზღვარი. ჩვენ ავრცნობთ აფხაზეთს და სამხრეთ ოსეთს არც დამოუკიდებელ სახელმწიფოებად და არც რესპუბლიკებად. ორივე საქართველოს ნაწილია და შედის მის საერთაშორისო და აღიარებულ საზღვრებში. მაგრამ ჩვენ მხარს უჭერთ კონფლიქტის მშვიდობიანი გზით გადაჭრის ყველანაირ მცდელობას და განვაგრძობთ საქართველოს დახმარებას განახორციელოს მოდერნიზაცია. სოფელ ბერშუეთში ბოლო ერთი კვირის განმავლობაში საოკუპაციო ზოლის გადმოწევას ნატოში რუსეთის წარმომადგენელიც გამოეხმაურა. ვლადიმერ გრუშკო აცხადებს, რომ საქართველო რუსეთისთვის პრიორიტეტია და აქედან გამომდინარე ოფიციალური თბილისისა და ალიანსის ურთიერთობას მოსკოვი განსაკუთრებით აკვირდება. საქართველოში რუსეთის ფედერაციის უკანონო ქმედებებთან დაკავშირებით საერთაშორისო კონფერენციის ფარგლებში მსჯელობა ამ წუთებშიც გრძელდება. კონფერენციის ფარგლებში მიმდინარეობს დახურული შეხვედრა, რომელშიც ჩვენი ინფორმაციით საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლების რამდენიმე წარმომადგენელი მონაწილეობს. ანა წერეთელი საუბრობდა ბათუმიდან. მადლობა ანა. მიხეილ სააკაშვილის შესაძლო ექსტრადირების საკითხი ქართველი პოლიტიკოსების ხმაურიანი განცხადებების მიზეზი გახდა. პარლამენტის ვიცე-სპიკერის სტატუსს სოციალურ ქსელში პოლიტიკურ ოპონენტებთან მწვავე დაპირისპირება მოჰყვა. უკრაინის მოქალაქე სააკაშვილს უკრაინისავე კანონმდებლობით საქართველოსთვის გადმოცემა არ ემუქრება, თუმცა ირკვევა, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტის დაბრუნების გზებზე ორი ქვეყნის დეპუტატები ნამდვილად საუბრობენ. არ არის გამორიცხული ეს საკითხი ორი ქვეყნის ხელისუფლების უმაღლესი წარმომადგენლების მსჯელობის საგანიც გახდეს. ჩვენი ჟურნალისტი თეონა ცხომელიძე მუშაობდა დღეს თემაზე. თეონა, რამდენად რეალურია, რომ სააკაშვილის საკითხზე მსჯელობა გაიმართოს უკრაინის პრეზიდენტის თბილისში ვიზიტისას? ცხადია, წინასწარ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები არ საუბრობენ იმ საკითხთან ნუსხაზე, რომელზეც საუბარი შეეხება უკრაინის პრეზიდენტის ვიზიტისას სხვადასხვა შეხვედრებზე, თუმცა ცხადია, ერთ-ერთი თემა ალბათ იქნება მართლაც მიხეილ სააკაშვილი, თუმცა რა კონტექსტში ეს ჯერჯერობით უცნობია, იქნება ეს ექსტრადირება თუ რაიმე სხვა გზები, თუმცა ის, რომ ამ თემაზე საუბარი არის უკრაინაში და საკმაოდ აქტუალურად, ეს გახდა ცნობილი უკვე საქართველოს ვიცე-სპიკერის სოციალურ ქსელში გაკეთებული სტატუსიდან და ერთ-ერთ გზად, რომ მიხეილ სააკაშვილის ოპონენტები უკრაინული პოლიტიკიდან მის ჩამოშორებას სწორედ მისთვის საქართველოს მოქალაქეობის დაბრუნებაში ხედავენ. დაპირისპირება მმართველ პარტიასა და ოპოზიციას შორის პარლამენტის ვიცე-სპიკერის განცხადებას მოყვა. თამარ ჩუგოშვილმა სოციალურ ქსელში მისი და უკრაინელი დეპუტატების საუბრის დეტალები გაახმაურა. ჩუგოშვილი ამტკიცებს, რომ უკრაინის პარლამენტის წევრები მას სააკაშვილისთვის მოქალაქეობის მინიჭებას თხოვდნენ, რათა საქართველოს მესამე პრეზიდენტი უკან დაბრუნდეს. უკრაინის დელეგაციის ხელმძღვანელიდან დაწყებული, სხვა წევრებით გაგრძელებული, ყველა გვეხვეწებოდა ამ კაც საქართველოს მოქალაქეობა დაუბრუნეთ და მოგვაშორეთ აქედანო.
უკრაინის რადას რომელმა დეპუტატებმა ითხოვეს საქართველოს მესამე პრეზიდენტისთვის მოქალაქეობის ხელახლა მინიჭება მის საქართველოში დასაბრუნებლად თამარ ჩუგოშვილს არ დაუკონკრეტებია, თუმცა გვარები სოციალურ ქსელშივე ნაციონალური მოძრაობის წევრებმა დაასახელეს. პასეში უკრაინის დელეგაციის უმრავლესობა სწორედ თქვენი გუნდივით ოლიგარქებისა და კორუმპირებული ლიდერების სამსახურში არიან და მათ პარტიებს წარმოადგენენ. ვისაც უკრაინის მომავალი და კორუფციასთან ეფექტიანი ბრძოლა ისევე აინტერესებთ, როგორც ივანიშვილს, კალაძეს, ფარცხალაძეს, გოგაშვილს და თქვენი გუნდის სხვა მამებს საქართველოს. ნაციონალური მოძრაობის განმარტებით დეპუტატები, რომელსაც თამარ ჩუგოშვილი ესაუბრა, სავარაუდოდ უკრაინის რადას კორუფციაში მხილებული წევრები არიან. ერთ-ერთი ასეთი ალექსი გონჩარენკოა. მისი და მიხეილ სააკაშვილის დაპირისპირება 2016 წელს სავიკ შუსტერის ტელედებატებიდან დაიწყო, როდესაც სააკაშვილმა ის კორუფციაში ღიად დაადანაშაულა. გონჩარენკო ამბობს, რომ სტრასბურგში ქართულ დეპუტატებთან საუბარი კარგად ახსოვს, თუმცა უარყოფს, რომ სააკაშვილისთვის მოქალაქეობის დაბრუნება მოითხოვა. მე უბრალოდ საუბრობდი იმაზე, რომ ჩვენ მოხარული ვიქნებოდით თუ მიხეილი დაბრუნდებოდა საქართველოში. ეს ნამდვილად უთხარით თქვენს დეპუტატებს და ეს მართალია. და უკვე დეტალები, მოქალაქეობის მინიჭება ან ექსადრება, ასეთი არაფერი განხილულა. ხატია დეკანოიძე, რომელიც ერთი წლის განმავლობაში უკრაინულ ეროვნულ პოლიციას ხელმძღვანელობდა, განმარტავს, რომ მიხეილ სააკაშვილის საქართველოში დაბრუნება პრორუს და კორუმპირებულ დეპუტატებს სურთ. ჩართულები არიან ზუსტად იმ კორუფციულ სქემებში და ასევე გამოირჩევიან დიდი მსხვილი ოლიგარქების დაცვით, ასევე პრორუსული ძალები. ეს არიან ის წარმომადგენლები, რომლებმაც მხარი არ დაუჭირეს ზუსტად გუშინ კორუფციაში მხილებული რამოდენიმე დეპუტატისთვის იმუნიტეტის მოხსნას. დეპუტატები, რომელზეც ხატია დეკანოიძე საუბრობს, ბოლო 2 დღე უკრაინაში დაპირისპირების მთავარი გმირები გახდნენ. უკრაინის რადამ კორუფციაში მხილებული 5 დეპუტატიდან 3-ს იმუნიტეტი მოუხსნა. 2-ს კი სტატუსი შეუნარჩუნა. პარლამენტის წევრების ამ გადაწყვეტილებას კიევში დაპირისპირება მოყვა. თამარ ჩუგოშვილს საკუთარ სტატუსზე განმარტება აღარ გაუკეთებია ის, რომ უკრაინის დელეგაცია მიხეილ სააკაშვილის საქართველოსთვის გადმოცემაზე საუბრობენ, ადასტურებენ ევროსაბჭოს საქართველოს დელეგაციის სხვა წევრები. მართულ გუნდში მიიჩნევენ, რომ მოთხოვნა სამართლიანია და თავადაც ეთანხმებიან. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი, რომელსაც პასუხები აქვს გასაცემი სამართლებრივ თემებზე და მის მიმართ არის შეფარდებული სასამართლოს მიერ წინასწარი პატიმრობა, არსებობს არაერთი ბრალდება, უნებრივია მის მიმართ განწყობაც არის შესაბამისი. მიხეილ სააკაშვილის საქართველოში ექსტრადირება შესაძლოა საუბრის თემა იყოს პეტრო პოროშენკოს საქართველოში ვიზიტისას. უკრაინის პრეზიდენტს თბილისში უკვე ორშაბათს 16 ივლისს ელოდებიან. ხვალგადაწყდება არადროს გაატარებს ოთარ აბესაძე პატიმრობაში სხდომა, სადაც ბრალდებულისთვის აღმკვეთ ღონისძიებაზე უნდა იმსჯელონ საქალაქო სასამართლოში უკვე დანიშნულია. საკრებულოში მერიის წარმომადგენელი ქრთამის აღებაში ოფიციალურად ბრალდებულად დღეს ცნეს. ადვოკატებს გადასცეს საქმის მაცალებიც, თუმცა აბესაძეს დამცველები მტკიცებულებების შინაარს საჯაროდ არ განიხილავენ. ცნობილია, რომ გამოძიების მოპოვებულ მტკიცებულებებში ვიდეო ჩანაწერებიცაა. მტკიცებულებებთან დაკავშირებით და საერთოდ საქმის მასალებთან დაკავშირებით ვიმსჯელებთ მხოლოდ აღკვეთ ღონისძიებაზე. ამ ეტაპზე ჩვენი დაცვის ქვეშ მყოფის ინტერესებიდან გამომდინარე ჩვენ თავს ვიკავებთ შეფასებისგან. უბრალოდ შეგვიძლია განვაცხადოთ მხოლოდ ის პოზიცია, რომელიც აქვს ჩვენი დაცვის ქვეშ მყოფს ოთარ აბესაძეს, რომ ის იყენებს დუმილის უფლებას. ვიდეო ჩანაწერი არის საქმეში? გარკვეული მასალები, რა თქმა უნდა, საქმეში არის ჩანაწერებიც. ან უშუალოდ თანხის აღების ვიდეო ჩანაწერი არის? მე გარდა იმისა, რომ ჩანაწერები არის, სხვა არაფრის თქმა არ შემიძლია. კიდევ ერთი პრეცედენტი, როდესაც ნარკოდანაშაულში ბრალდებული სასამართლო დარბაზიდან არასასჯელო ასრულების დაწესებულებაში არამედ სახლში მიდის. დავით ხარშილაძე სასამართლოს საბოლოო გადაწყვეტილებას გათავისუფლებული დაელოდება. სავარაუდოდ ამის შემდეგ ქრონიკა პლუსის მთავარი რედაქტორის შვილი იმ პოლიციელების წინააღმდეგ დაიწყებს სამართლებრივ დავას, რომლებიც მისი დაკავების ოპერაციაში მონაწილეობდნენ და რომლებსაც ხარშილაძე ნარკოტიკების ჩადებასა და ძალადობაში ადანაშაულებს. ჩვენი ჟურნალისტი მარიამ გაფრინდაშვილი მუშაობდა დღეს თემაზე. მარიამ, ხარშილაძე არ არის ერთადერთი, ვისაც სამართალდამცველებთან პრეტენზიები აქვს, უნდა ველოდეთ თუ არა სხვა სასარჩელებს პოლიციელების მისამართით. და სავარაუდოდ ასეთი სარჩელების განხილვა სასამართლოს მოუწევს გამომდინარე იქიდან, რომ უკვე პოლიციელების წინააღმდეგ და შინაგან საქმეთა სამინისტროს წინააღმდეგ სარჩელს ამზადებს მიხეილ თათარიშვილი, რომელიც ასევე პოლიციელებმა დააკავეს განსაკუთრებული დიდი ოდენობით ნარკოტიკული ნივთიერების შეძენა შენახვის ბრალდებით, ისიც სამართალდამცველებს ადანაშაულებს ნარკოტიკების ჩადებაში, ასევე ბოლო პერიოდში არაერთი განცხადება გაკეთდა იმის შესახებ სხვადასხვა სასამართლო
პროცესებზე, რომ პოლიცია მასიურად უდებს ნარკოტიკულ ნივთიერებას კონკრეტულ ადამიანებს, შესაბამისად დღეს ჩვენ შევხვდით რამდენიმე მათგანს, რომლებიც აცხადებენ, რომ ისინი ელოდებიან სასამართლოს გადაწყვეტილებას, იმედი აქვთ გამამართლებელი განაჩენის და ამის შემდეგ უკვე აპირებენ დავას პოლიციელების წინააღმდეგ. ასევე რეპრესიულ ნარკოპოლიტიკაზე საუბრობს სახალხო დამცველი და არასამთავრობო სექტორი. დღეს ასევე სასამართლო დარბაზიდან საკუთარი ინიციატივით გაათავისუფლა მოსამართლემ გაზეთ ქრონიკა პლუსის რედაქტორის შვილი. ჩვენ ვესაუბრეთ დავით ხარშილაძეს, რომელიც ასევე გეგმავს, რომ მას შემდეგ რაც დასრულდება და გამოცხადდება განაჩენი მის საქმეზე, პოლიციელების წინააღმდეგ სასამართლოში უკვე სარჩელი მან შეიტანოს. გამოყენებული ალკოჰოლის მოიცემა პატიმრობა შეიცვალოს. ქრონიკა პლუსის რედაქტორის შვილი 100 დღიანი პატიმრობის შემდეგ მოსამართლემ საკუთარი ინიციატივით სხდომათა დარბაზიდან გაათავისუფლა. ხათუნა ხარჩილავას გადაწყვეტილებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული ნივთიერების შეძენა შენახვაში ბრალდებული ხარშილაძე განაჩენს თავისუფლებაზე 15,000 ლარიანი გირაოს სანაცვლოდ დაელოდება. გათავისუფლება მოულოდნელი აღმოჩნდა ბრალდებულისა და მისი ადვოკატებისთვის, რომლებსაც აღკვეთი ღონისძიების შეცვლა დღევანდელ პროცესზე არ მოუთხოვიათ. ესენი არიან ის პოლიციელები, რომლებიც განახორციელეს მთელი საქმის გაყალბება, ამათ მათ ჩამიგდეს ნარკოტიკული საშუალება. ქრონიკა პლუსის რედაქტორის შვილი გათავისუფლების შემდეგ იმ პოლიციელებს ასახელებს, რომლებმაც მისი თქმით ნარკოტიკი ჩაუდეს. დავით ხარშილაძე დეტალურად იხსენებს, როგორ მიიტანეს მისი დაკავების ადგილზე შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნებმა ნარკოტიკული ნივთიერება. ბრალდებული მის დაკავებას დედის ჟურნალისტურ საქმიანობას უკავშირებს. 4 კაცმა გამაკავა. მე ის პიროვნება ვასაძე წავიდა ფაქტის მოსატანად. ჩივიაშვილს გადააბარა ჩემი თავი და ჩივიაშვილმა ისეთ პოზაში მომაქცია, რომ ჭიბეში ჩააწურეს 2 პაკეტი ფხვნილი. არის აბებიო, შემდეგ უკვე გაყოფილებაში გახდა. ცნობილია ეს ჩემთვის, მას მერე რაც პროკურორი და ადვოკატი მოვიდა და უბრალოდ გავოგდი. თარაშვილმა მოიტანა, მაგით ვიყავი პირველი 5 წუთი. ძირს დაგდებული ელოდებოდნენ ფაქტის მოტანას. საუბარი იყო იმაზე, რომ რატო არ ჩერდება ელისო კილაძე, რატო არ ჩერდებით თქვენ, რატო ამხელთ კორუფციულ ფაქტებში საჯარო მოხელეებს. ქრონიკა პლუსის რედაქტორის შვილი, რომელსაც 8-დან 20 წლამდე უვადო პატიმრობა ემუქრება, სასამართლოს საბოლოო გამამართლებელ გადაწყვეტილებას ელოდება. განაჩენის შემდეგ კი მისი თქმით სარჩელს იმ ძალოვანების წინააღმდეგ შეიტანს, რომლებმაც ნარკოტიკები ჩაუდეს. ჩვენ ამ ქვეყანაში გვინდა ცხოვრება. ზეგ გააკეთებენ და მასზე ეს პოლიციელები იგივეს. ჩვენ მივიღეთ სოდი 2 კი არა, სოდი კვადრატში. პოლიციელების წინააღმდეგ სარჩელს ამზადებს მიხეილ თათარიშვილიც, პრეზიდენტის სიძის მეგობარი, რომელსაც გამოძიება ნარკოტიკული ნივთიერების შეძენა შენახვას ედავებოდა, რამდენიმე კვირის წინ სასამართლომ უდანაშაულოდ ცნო. თათარიშვილიც პოლიციას ნარკოტიკების ჩადებაში ადანაშაულებს და შინაგან საქმეთა სამინისტროს წინააღმდეგ სამართლებრივ ბრძოლას იწყებს. დაადასტურა სასამართლომაც, რომ ჩამიგდეს. მე გავიგე წინასწარი დაკავების იზოლატორში მესამე დღეს დაკავებიდან. რომ ჩამიგდეს 18 ავე. სისტემური პრობლემა არის პოლიციის მუშაობა. უვადო პატიმრობა ემუქრება ჯგუფ ბირჟა მაფიას წევრებსაც. გიორგი ქებურია და მიხეილ მგალობლიშვილიც სასამართლომ ერთი თვის წინ გირაოს სანაცვლოდ სხდომათა დარბაზიდან გაათავისუფლა. მუსიკოსები დაკავებას მათ მიერ პოლიციის შესახებ გადაღებულ ვიდეო რგოლს უკავშირებენ და სამართალდამცველებს ანგარიშწორებასა და ნარკოტიკების ჩადებაში ადანაშაულებენ. ჩემი პრიორიტეტი არის ახლა ჩემი გამართლება. მე თუ გამართლების შესაბამისად ანუ გამოძიებას დადგენილი ექნება მათი ბრალეულობა და თუ ასე იქნება, სავარაუდოდ ისინი მიიღებენ ზრომებს. იგივე ბრალდებით პოლიციამ ბაჩა სირაძეც დააკავა, თუმცა ისიც პროკურატურის წინააღმდეგობის მიუხედავად მოსამართლებს სხდომათა დარბაზიდან გირაოს სანაცვლოდ გამოუშვა. ბრალდებული სირაძეც სამართალდამცველებს ნარკოტიკების ჩადებაში ადანაშაულებს. ამ და სხვა საქმეებიდან გამომდინარე არასამთავრობო სექტორი ისევ რეპრესიულ ნარკოპოლიტიკაზე საუბრობს. უფლებადამცველებს მიაჩნიათ, რომ ძალოვანი უწყებები ნარკოპოლიტიკას ანგარიშწორებისთვის იყენებენ. სასამართლომ უკვე დაადასტურა მიხეილ თათარიშვილის საქმეში, რომ აქ ადგილი ჰქონდა ჩადებას. მიდის მსგავსი გამოძიებები პროკურატურაში პაკელიანის საქმეზეც და კიდევ რამოდენიმე საქმეზე. დიახ, ეს უკვე მიუთითებს სისტემურ პრობლემაზე. სამწუხაროა, რომ დღემდე არ გვყავს დასჯილი პოლიციელი, რაც პოლიციაში აჩენს დაუჯელობის სინდრომს. პოლიციელების მხრიდან შესაძლო უფლება
უფლებამოსილების გადამეტების ფაქტზე რეაგირებას და გამოძიების დაწყებას ითხოვს სახალხო დამცველიც. კარგია, რომ გვაქვს რამდენიმე გამართლებელი გადაწყვეტილება სასამართლოს მხრიდან, როდესაც სასამართლო პროცესზე მოხდა ასეთი ფაქტების დამტკიცება, მაგრამ სამწუხაროდ ეს პრაქტიკა და ასეთი ფაქტები კვლავ არსებობს, აქედან გამომდინარე აუცილებელია ზოგადად პოლიტიკის შეცვლა ქვეყანაში. ბოლო დროს გახმაურებული საქმეებიდან, რომლებშიც პოლიციელებს ნარკოტიკების ჩადებაში ადანაშაულებენ, გამოძიება მხოლოდ იმ სამართალდამცველების წინააღმდეგ დაიწყო, რომლებაც ბირჟა მაფიის წევრები დააკავეს. საქმეს თბილისის პროკურატურა იძიებს. გამოძიების შედეგები უწყებას ჯერ არ გაუსაჯაროებია. ნარკოტიკების მოხმარებისთვის გასამართლებულმა ლაშა ბახუტაშვილმა პარლამენტს საკონსტიტუციო სასამართლოში დავა მოუგო. 4 წლიანი განხილვის შემდეგ სასამართლომ არაკონსტიტუციურად ცნო ის ნორმა, რომელიც ნარკოტიკული ნივთიერების მინიმალური რაოდენობის აღმოჩენის შემთხვევაშიც მკაცრ სასჯელს ითვალისწინებდა. საკონსტიტუციო სასამართლოს ეს გადაწყვეტილება იმ პირებზეც გავრცელდება, რომლებიც 19,000 გრამი დეზომორფინის, ანუ იმ ნივთიერების შეძენას შენახვის გამოიხდიან სასჯელს, რომლითაც ეგრეთ წოდებული კრაკადილი მზადდება. ყველამ უნდა ვიაქტიუროთ, რომ ავადმყოფი ადამიანები არ წავიდნენ ციხეში. ლაშა ბახუტაშვილის 6-თვიანი დავა საქართველოს პარლამენტის წინააღმდეგ მისი გამარჯვებით დასრულდა. საკონსტიტუციო სასამართლომ დაადგინა, რომ 19,000 გრამი დეზომორფინის შეძენა შენახმა არ შეიძლება გახდეს პატიმრობის საფუძველი. არადა მოქმედი კოდექსით დეზომორფინის ამ დოზის გამოყენება 8 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. დეზომორფინს კუსტარული ნარკოტიკული საშუალების, ეგრეთ წოდებული კრაკადილის დასამზადებლად იყენებენ. ეს ოდენობა, რომელიც არის 4-0-იანი, მიიჩნიეს არაკონსტიტუციურად, ესეთი უმნიშვნელოა, რომლის თვალის ზომით დანახვა შეუძლებელი, გამადიდებელი შუშითაც შეუძლებელი. ეს არის რაღაც ოდენობა, რომელიც შეიძლება მიკროსკოპის ქვეშ დაინახო და ამის გულისთვის 7-14 წლამდე აგზავნიდნენ ხალხს ციხეში. ლაშა ბახუტაშვილი 2013 წელს სწორედ დეზომორფინის შეძენა შენახვის ბრალდებით დააკავეს და 5 წლიანი პირობითი სასჯელით გაათავისუფლეს. ამის შემდეგ მან დავა პარლამენტის წინააღმდეგ კანონის შესაცვლელად საკონსტიტუციო სასამართლოში თეთრი ხმაურის მოძრაობის მხარდაჭერით დაიწყო. ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაციაზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციაში ამბობენ, რომ სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილებით კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ქვეყანაში ნარკოპოლიტიკა შესაძლებელია. ეს არის ბუნებრივი აბსოლუტურად ლოგიკური გადაწყვეტილება საკონსტიტუციო სასამართლოს მხრიდან. ჩვენ შეგვიძლია ამით ვთქვათ, რომ ეს არის უფრო დიდი განაცხადი სისტემისთვის, რომ ნარკოპოლიტიკაში არის სერიოზული ხარვეზები და ის საჭიროებს აბსოლუტურ რეფორმას. ახლა საქართველოს ციხეებში სასჯელს ის ასობით ადამიანი იხდის, ვინც ეგრეთ წოდებული კრაკადილის მოხმარების გამო გაასამართლეს. საკონსტიტუციო სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილებით მათ ახალი სამართლებრივი დავის დაწყების შანსი ეძლებათ. თუ მათ საქმეში 19,000 ან უფრო ნაკლები დეზომორფინი ფიგურირებს, სასამართლოს აღარ ექნება სამართლებრივი საფუძველი ისინი პატიმრობაში დატოვოს. დღეს ჩვენ საპატიმროებში არაერთი ადამიანი სასჯელს იხდის სწორედ ამ ნარკოტიკული ნივთიერების იგივე ან უფრო მცირე ოდენობით ფლობისთვის და საკონსტიტუციო სამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილება გავრცელდება ყველა ასეთ საქმეზე. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას აპროტესტებენ პარტია გირჩი. ზურაბ ჯაფარიძის გუნდი, რომელიც ახალ 2017 წელს მარიხუანას კულტივირების დემონსტრაციული აქციით შეხვდა, ფიქრობს, რომ სასამართლო საკუთარ გადაწყვეტილებაში უფრო თამამი უნდა ყოფილიყო. ჩვენ არ უნდა ვზომოთ ასე გრამებით დოზები, უფრო წინ გადადგმული ნაბიჯი იქნებოდა სასამართლოს გამჭვირვალედ და ღიად ეთქვა ის, რომ არც ერთი ნარკოტიკული ნივთიერება, რომელიც საკმარისი არ არის ნარკოტიკული თრობისთვის, არ უნდა ისჯებოდეს, არ უნდა იყოს დასჯადი მისი შენახვა. საკონსტიტუციო სასამართლო ხვალ კიდევ ერთ სარჩელზე გამოაცხადებს გადაწყვეტილებას. ამჯერად საქმე ეხება მარიხუანას კულტივირებას. ხო, პირველმა კოლეგიამ უნდა თქოს, დაისჯება თუ არა საქართველოში პატიმრობით კანაფის მოყვანა. მხარდამჭერი აქცია გაიმართა დედაენის ბაღში სახელწოდებით ბახალასთვის. გიორგი გიორგანაშვილის მეგობრებმა, უფლებადამცველებმა, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმა და პოლიტიკოსებმა დღეს ერთად გააპროტესტეს ქვეყანაში არსებული ნარკოპოლიტიკა. აქციაზე წაიკითხეს ციხიდან მსახიობის გამოგზავნილი წერილიც. გიორგი გიორგანაშვილი დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შეძენა შენახვისთვის დააკავეს და მას 8-დან 20 წლამდე ან სამუდამო პატიმრობა ემუქრება. მსახიობი ბრალს არ აღიარებს, საპროცესო შეთანხმებაზე უარს ამბობს და სრულ გამართლებას მოითხოვს.
ასე მუქრება 8-დან 20 წლამდე, ანუ უადო პატიმრობა ნივთიერებისთვის, რომელიც მას არ ეკუთვნოდა. ჩვენი იმედი გვაქვს, რომ გაგრძელდება ის ტენდენცია, რაც ბოლო დღეებში გამოიკვეთა. ბევრი ვისაც ჩაუდეს უკვე დღეს თავისუფლებაზე არის და იმყოფებიან გარეთ. ახალაც ისევე როგორც ის ადამიანები, რომლებიც ციხეში არიან და ჯერ კიდევ პატიმრობაში იმყოფებიან უკანონოდ, უნდა გათავისუფლდნენ. იმდანად არასამართლიანად მიდის ეს ყველაფერი, რომ მორალური მხარდაჭერით მაინც თუ გამოვხატავთ აქ გვერდში დგომას და იმედია რაღაცა მოხდება ადრე თუ გვიან რაღაცის გადააფასებენ თვითონ, იმიტომ რომ წარმოუდგენელია რაც ხდება. დღეს აქ მოვიდა ყველა მოქალაქე, რომელიც თვლის, რომ ამ სახელმწიფოში საჭიროა უფრო მეტი თავისუფლება. ის ნარკოპოლიტიკა, რომელსაც ქართული ოცნების ხელისუფლება ძალიან წარმატებით იყენებს, არის რეპრესიული და მიზნად ისახავს სამოქალაქო საზოგადოების აქტიური წევრების, ჟურნალისტების, პოლიტიკოსების წინააღმდეგ ამ მექანიზმის გამოყენება. შეიცვალოს ეს ოხერი ნარკოპოლიტიკა. არ უნდა იყოს რეპრესიული. ციხეში ნარკოტიკებისთვის არ უნდა იჯდნენ ადამიანები. მაგარი ბიჭია, თავის თავში დარწმუნებულია, პრინციპულია და კიდევ უფრო ამაყად გავარ ამ აქციაზე, რომ ის არ გატყდა და არ მიდის იმ გარიგებაზე და ხელს არ უწევს საპროცესოს. აქ ვინც ვართ, ყველა ადამიანი თვლით, რომ არსებული ნარკოპოლიტიკა არის უსამართლო. სწორედ აქედან გამომდინარე იყო რესპუბლიკელებმაც, რომ საკანონმდებლო წინადადება წარმოადგინეთ ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით. მნიშვნელოვანი პაკეტია ასევე ამ მოძრაობის მიერ წარდგენილი პარლამენტში და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ პარლამენტი მიიღებს ამ ცვლილებებს. აი ჩვენი გაზის. ამას თბილისამდე კი არა თელავამდის ვერ ჩაიწერა. განადგურებული ატმის მოსავალი და შემოსავლის გარეშე დარჩენილი კახელი გლეხები. რაში ადანაშაულებენ ადგილობრივები ხელისუფლებას. ამუშავდება საწარმო, რომლის სავარაუდო ფასი იქნება 25-დან 30 თეთრამდე. პრემიერ-მინისტრის მიმართო ბატონო გიორგი, კახელი კაცი არა ხარ? ჩამოდიოდი ნახე რა მდგომარეობაშია შენი მშობლიური კახეთი.